გამარჯობათ. ამ ვიდეოში ჩვენ უნდა მოვრჩეთ არმორის მექანიკა, ანუ უნდა გამოვიყენოთ მაგალითისთვის ლუპი და სხვადასხვა მეთოდი, რომ შევძლოთ პერსონაჟი, როდესაც არმორს აიღებს, თუ ცოტა აქვს მოემატოს, ხოლო როდესაც მოწინააღმდეგე სიცოცხლის არმორს დააკლებს, არმორი დააკლდეს. და ეს ყველაფერი სწორად აისახოს UI-ზე. პირველ რიგში, წინაზე update-ში ჩავწერეთ არმორის update-ში ჩვენი კოდი, შეგვიძლია ეს ყველაფერი წავშალოთ. რა ნახლიდან დავწერთ სხვა გზით. შეგვიძლია არმორ background-ის აქედან მოხსნათ. და ეს ყველაფერი დავწეროთ player health-ში. პირველ რიგში დავწერთ reference-ი დავწერთ armor-ის background-ებს, რა თქმა უნდა. შევქნათ array. შეგვიძლია UI-ს დაქვემდებარებაში დავწეროთ, რადგან UI-ს წარმოადგენს ჩვენი armor image-ები. serialized build images image და დავარქოთ სახელი. update-ის დაბლი ჩამოვიდეთ, შევქნათ ახალი მეთოდი wait, რომელიც შეგვიძლია იყოს private, დავარქოთ სახელი update armor images. პირველ რიგში აქ უნდა შევქნათ ლუპი, რომელიც განსაზღვრავს თითოეული არმორის სურათის მონიშნას. დავწეროთ for ლუპი. დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, პირველი ინტიჯერი int i უდრის 0-ს, რომ ინდექს 0-დან დავიწყოთ. i ნაკლებია armor images და ამის სიგრძე გვჭირდება, რადგან ჩვენ გვაქვს 4 არმორი. და ყველაზე რომ მოხმაროს length და შემდეგ გვჭირდება i++, რომ ყოველი ლუპის გაშვებისას ერთით გაიზარდოს i, რადგან ამ i ინდექსს გამოიყენებთ ჩვენ კოდში. ახლა ფრეგეტები, ახლა უნდა დავწეროთ if statement-ი, წერთ i ნაკლებია კურანტ აბა. ამ შემთხვევაში უნდა გავუშვათ კოდი armor images ინდექსი i color უდრის new color და ეს უკვე ვიცით როგორ გავწეროთ. უნდა მივიცეთ ფერი და გამჭვირვალობა არ უნდა კონდეს, ანუ ერთიანებს ზერთ. RTF. ანუ სრული ფერი აქვს და გამჭვირვალე არ არის. რომ აგიხსნათ ახლა რა ხდება აქ. პირველ რიგში i შევქმნით ცვლადი, რომელიც არის 0-ის ტოლი და სანამ ეს i არის armor image-ების რაოდენობაზე ნაკლები, იქამდე გაეშვება ჩვენი ლუპი. ანუ სანამ ჩვენი i არის 3-ზე ნაკლები, ლუპს გაუშვებს. რა თქმა უნდა i++-ი თითოჯერ მოუმატებს ყოველ გაშვებაზე. ეს რას გააკეთებს? ჩვენ ახლა ვამოწმებთ, თუ ჩვენი i, ანუ პირველ ჯერზე რომ წავუშვებს 0 ნაკლებია current armor-ზე. current armor-ი ამ მომენტში გვაქვს 4 თავიდან დაყენებული, რადგან current armor-ს უდრის max armor-ს თავიდან 4 box max armor-ი. ამ შემთხვევაში გაიგებს, რომ თუ რა თქმა უნდა i ნაკლებია 4-ზე, გაეშვება ეს კოდი, რომელიც განსაზღვრავს i სკოლორი, აი ამ შემთხვევაში პირველი არის 0, 0-ის კოლორი გახდება სრულად ფერადი და შემდეგ კიდევ ერთხელ გაუშვებს, იმიტომ რომ ჯერ აი არ არის მეტი ან ტოლი armor images length-ი, ანუ 3-ზე კიდევ ერთხელ გაუშვებს. მეორე ჯერ აი უკვე იქნება ერთიანი და იგივეს გააკეთებს მეორე სურათზე, ჩვენ მეორე სურათსაც ფერად გახდის. კიდევ ერთხელ გაიშვება, რადგან ისევ არის ეს true, მესამე სურათსაც გააფერადებს და მეოთხესაც. ხოლო აი მეოთხეზე რა მოხდება? როდესაც მეოთხე სურათი გაფერადდება, აი იქნება ტოლი 3-ისა. პირველ ჯერზე იყო 0, მეორედ 1, 2 და 3. მეოთხე გაშვებისას აი იქნება 3-ის ტოლი, რაც უდრის armor.images.length. ამიტომ ნაკლები, რადგან აღარ არის, აღარ გაიშვება მეხუთეთ ჩვენი ლუპი. იმედია გასაგებია. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ხა ჩვენ გვაქვს კოდი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ
ფერადებად და თვალსაჩინოებად გავხადოთ ჩვენი არმორის სურათები, მაგრამ ჩვენ გვჭირდება, როდესაც დემეიჯი შემოდის, მაგდროს პირიქით დააკლდეს სურათები, ანუ სურათი გაშავდეს და გამჭვირვალე გახდეს. ამიტომ დავწეროთ L-ს. აქვს უბრალოდ იგივეს, მაგრამ ნოლიანი ფერებში, რომ შავი გახდეს. 0.5 რომ გამჭვირვალე გახდეს. წესთან უნდა იმუშაოს, მაგრამ ეს წაიშალა, ეს ცუთი. აუცილებლად დავხუროთ. და გვაქვს ეს კოდი. ახლა ვნახოთ თუ იმუშავებს. არ მუშაობს და ახლა ვნახოთ რატო. სურათები არ ჩაგვეყრია წესით. მოვნიშნოთ player-ი, რადგან player health-ი გვაქვს players მიმაგრებული. Player-ი მოვნიშნოთ. ჩამოვიდეთ ტაბლა და იქ armor images 0 წერია, დავკეტავ და მოვნიშნე 4 armors და ჩავაგდებ აი აქ. და ახლა თუ ჩავკეტავ ნახოთ თუ იმუშავებს. ახლა კიდევ რაღაც პრობლემაა, შევხედოთ კოდს უბრალოდ. ამას არსად არ ვიზახებთ. ჭირდება რომ ეს ჩვენი მეთოდი გამოვიზახოთ, აბა რა თქმა უნდა update-ში. თუ ესე გავდავტოვებთ ჩვენ მეთოდს, არაფერს მომცემ მეთოდია. ეს მეთოდი გვჭირდება რომ სადღაც გამოვიზახოთ. რა თქმა უნდა update-ში გვჭირდება ეს გამოვიზახოთ. update-ის დაბლა შევქმნით ჩვენ მეთოდი ამ პირდაპირ მაღლა ავიდეთ და ჩავაგდოთ პირდაპირ აქ. დავუყოთ. და იმედია ეხა მაინც აღარ იქნება პრობლემა. ნახოთ. ჩავწოთ. ახლა გვაქვს 4-ვე armor შევსებული. თუ damage მიიღებს, ჩვეულებრივ აკლდება. ორი დააკლა და თუ აღიღებ ერთი ბოემატა. ჩვენი armor-ის მექანიკა ამით დასრულებულია. მუშაობს ისე როგორც უნდა მუშაობდეს. შემდეგ ვიდეო ყოველთვის უკვე ვეცდებით რომ პრობლემები რაც გვაქვს გამოვასწოროთ, მაგალითად თუ პერსონაჟი უბრალოდ დგას და მოწინააღმდეგე დაეჯახება, შეიძლება ჯამფლუპში ჩაიკეტოს, ვეღარ ახტეს და სხვადასხვა პრობლემები რაც არის, ვეცდებით რომ შემდეგ ვიდეო ყოველთვის გამოვასწოროთ. თუ ის ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მადლობა ყურადღებისთვის და მოულოდნელ შეხვედრამდე.